ამერიკისა და გერმანიის მსგავსად დენიმის გაკეთება საქართველოშიც სავალდებულო გახდება. ქართული სუვენირები და თანაც პირდაპირ ავტორის ხელიდან ნივთებს, რომლებიც საქართველოსთან ასოცირდება, ერთ კატალოგში მოუყარეს თავი. 50 რეკვიზიტს თან დეტალური ინფორმაცია ახლავს, ანუ სად, რა და რა ფასად იყიდება. ახალ კატალოგში ტურისტები ძველ ქართულ ორნამენტებთან ერთად გათანამედროვებულ მოტივსაც შეხვდებიან. ფარდაგები, სვანური და კახური ქუდები, ხმლები, დუდუკი, ფანდური და ყველაფერი ის, რაც საქართველოს კულტურასა და ტრადიციას აერთიანებს. 50 ოსტატის უნიკალური ნამუშევრები ერთ კატალოგშია თავმოყრილი. სუვენირს, რომელსაც ახალი კატალოგის მეშვეობით შეიძენთ, საქართველოს წლების შემდეგაც გაგახსენებთ. ბევრი ნიჭიერი ქართველია, რომელსაც შეუძლია გააკეთოს ისეთი ნივთები, რომელი ნივთებიც კეთდებოდა მეოთხე საუკუნეში, მეხუთე საუკუნეში. ისეთი იმ ნივთის გამეორება შეიძლება. შეიძლება უკეთესიც გააკეთო და ის მივა ის კაცი იყიდის და გაიხარებს ამით. ახალ კატალოგში ტურისტები და არა მხოლოდ ისინი ძველ ქართულ ორნამენტებს და ქართულ მოტივებზე შექმნილ თანამედროვე ნამუშევრებს ნახავენ. 40 გვერდიან კატალოგში ყველა ნამუშევრის ქვევით მისი ფასი, სახელოსნო და საკონტაქტო ინფორმაციაა მითითებული. მსურველებს სასურველი სუვენირის შეძენა პირდაპირ ავტორისგან შეეძლება. სუვენირები საქართველოდან ახალი კატალოგის გამოცემის იდეა კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ეკუთვნის. სუვენირის დანიშნულება ეს არის, რომ გახსოვდეს ადგილი, სადაც იყავი. ადგილი არ დაგავიწყდეს, ასევე იმიტომ, რომ მეორედ ეს ვთქვათ მოგინდეს იქ წასვლა. ჩვენთვის ეს ერთი შეხედვით ისეთი რამეა, რომელსაც ვთქვათ ვერ გაზომავ ზუსტი სტატისტიკით, მაგრამ მეორე მხრივ საქართველოს ძალიან ჭირდება თავის თავი გააცნოს პირველ რიგში და შემდეგ დაამახსოვროს დანარჩენ მსოფლიოს. პროექტში ძველ ოსტატებთან ერთად ახალგაზრდა მხატვრებიც არიან ჩართულები. კატალოგში უნიკალურ მასალასთან ერთად სტუდენტების ნამუშევრებიც არის თავმოყრილი. პროექტის მიზანი იმ ხელოვნების წარმოჩენაა, რომელიც საქართველოში საუკუნეების განმავლობაში იქმნებოდა. ეს საპასუხისმგებლო საქმეა, რადგან ვეხებით ქართულ ტრადიციულ ელემენტებს. ამ პროექტში მონაწილეობამ საშუალება მოგვცა დავსაქმებულიყავით. გაზრდილიყო ჩვენი საქმიანობის არეალი და შესაბამისად შემოსავალიც. რომ ნახავენ ამ კატალოგს, მაინც ალბათ სურვილი გაუჩნდება ბევრს, ვინც ნახავს, რომ შეიძინოს და გაიკეთონ და ჰქონდეს შესამოსელიც ქართული ხევსურული ორნამენტებით გაწყობილი, თანამედროვე სამოსელი გაწყობილი ქართული ორნამენტებით. სუვენირები საქართველოდან ახალი კატალოგის პრეზენტაცია ხვალ გაიმართება. ჟურნალი, რომელიც ქვეყნის ისტორიასა და კულტურას აერთიანებს, ყოველ სამ თვეში განახლებული სახით გამოვა.